რეჟისორი ანდრეი ნეკრასოვი ინტერნეტ საიტებიდან ჰაკერების მიერ დადებული ფილმის ამოღებას ითხოვს. ფილმის პრემიერა კინოთეატრებში ახლახან შედგა, ჰაკერებმა კი საიტებზე განათავსეს. ანდრეი ნეკრასოვის ფილმი აგვისტოს ომს ეხება, მასში ომის ქრონოლოგია და რუსული აგრესიის შედეგები ასახული. მინდა მივმართო ყველას, ვინც პირველ რიგში მადლობა მოუხადო ყველას, ვისაც ჩვენი ფილმი მოეწონა. მაგრამ მინდა ვთხოვო, რომ როგორც გულით შეუდგნენ ამ ფილმის გავრცელებას, ისე გულით დაგვეხმარონ ახლა და სადაც ატვირთეს თუ ჩამოტვირთეს თუ გადატვირთეს, რამენერად წაშალონ ყველგან, იმიტომ სერიოზული პრობლემები შეგვექმნება ჩვენ მომავალში. ფილმი წარდგენილია რამოდენიმე ფესტივალზე. თუ ეს ინტერნეტში ვინმე ნახა, არ ამგონია, რომ მოხვდეთ რომელიმე ფესტივალზე. არ ამგონია. Ნუ არ ვიცი, ეს რისკები არსებობს.